Samshabas da Shabat Sagamos 19 საათიდან პირდაპირ ეთერში აუთარ ხუფენია საავტორო გადაცემა საუბრები ეკონომიკაზე. Შედობის ბევარ ოთარ ხუფენია პროფესიით ეკონომისტი და საუბრობ ეკონომიკაზე პროფესიონალებთან. Ძვირფასო გალემაყურებლებო, დღეს ჩვენ გადაცემის სტუმარია ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, საბანკო საქმის დიდი მკვლევარი, ანალიტიკოსი ქალბატონი ლია ელიავა. Მაქვს პატივი კიდევ ერთხელ წარმოგიდგინოთ, ქალბატონია უკვე მეოთხედ არის ჩვენი გადაცემის სტუმარი და თქვენი სახელით, ჩემი პროგრამის სახელით, მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოგხადოთ ქალბატონო ლია მოგზაურობისათვის და ეს ის შემთხვევაა ზუსტად, როდესაც მე თემის გამოცხადება არ მიწევს, რა თემაზე გვექნება საუბარი, იმიტომ რომ ლია და ლარი ძალიან დაწყვილდა ჩვენს ტელევიზიაში და ჩვენს programașii am urcăulat. Cavatul lui am. Axos ce un smagure băs, da s-a zucat o băsrom, ce un bașem de grad. S-a tot dat cu ce mă, atât ce m-am spus ușa oba, daem tvoaz laris snobil probleme, da perioadul la ce un carcul comentarii s-a câteptit, recomandații s-ați dat, cine a dat de pe s-ați. În toată situația, turând gomare ubai coada, perspectiva și strășeile va gami tare bulico. Unda utcat, gulactila de ara, thamuțanu bisat bisat scuarame, es arst cu unda arst me arpeșia cîrdeva. Samsucharot, cei ara erti prognoze, gamartilda, im analizi de gamob dinare, romosat, vatare bdit, da puțin ebite misa, tu ra informația eco, cel misat sudomi. Rigiti, ce întâi plevare bisatus. Pirueli, vambob de trom, erterti teza romeli, sunt opiliko, sorat gazrebuli, laris de evaluații, șemtrovașim, holo de erti, damna șavis, muzebuna eco, citari azri, meore, factor alurat, cu atritico, scoda perigamoțului, holo de erti, factoris, magalita, cagare, o factor, bici, se amazi, ageba, filosofii, da, mizeze, bizebna. Devaluații sunt stari, da, isiți rom, arții se catastrofuli ram muhtara, im, cu atât, od, ciritat factor șoris, rom, ciritat snida, helisuplebat, da, calkeuli, expertiți, asta, cu atât, rom, mesi, cu atât, capșirebuli, investiție, vișem, cirebastan, turist, bida, și amusaule, vișem, cirebastan, balans, sau ce o balans, da, capșirebuli, da, zaunile, da, ce, priat, mașina, cu ambopt, da, ahlat, cu ambopt, rom, Acise de didirhevepi, arari realurat, romulmat, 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 moeca, iședeki, romulmat, practiculat, sam suharot, mivihet, huela. Aserom, meamas, kventanetat, kabatulia, holgoare, nișnis, mogebis, care ce vambob, rom, israsat, vambob, ditrom, coordinații, harischi, agmasulebel, heli suplebas, banksata, kamurceule, parlament, ceolis. Hasiat de boda rigina clovane pe pita samsuharodes grzel de ba, tresața, tresața, kișe gurlia, estuat, guian de boda intervențiat, da schoada schoa, ai antem pe zevila paracot, samsuharod, ai ahlat, guian de boda gomare, uit calut nurlia, uke orida, od stator meticaris, asa cu atât, ce hurem și uzda sametitski, da, nu, uit David scotă, mocle mimo chivua ca o tolia, când a ertat da, și am gom, sau bari moitan sric, s-a gândit că spirul te la, obiectul la, academiul la, sau brot, ce ulie pris am ebr, ce este ale ma urbel sam, aș tu ise sa se am unu, temeps. Tema are rat cum au de țari am zime. Zime are rogurți mosahleu bisatvis, aseve tavro bisatvis.
და მძიმეარი ეროვნული ბანკისათვის. Practiculat, lari caecța, velas. Israț mohta, noiembrie dan mohole buli, mesu oltis vizahti, rom, es ari o campirobe buli, economicuri pactore bit. Tu când storet prțanet, bat notaro, camu it ca pevri musa zreba. Ic, sagare o vagi robis șemțireba, ic, investiție bis nagadi șemțireba, Poladic zaunile bișem țireba. Tumța, rodesat gamu cu da statistica, ahmoc, dar în practicul la șem țireba s-a adgiliar conda. Da bevr muhșic, ide zrda conda capitali șem odine bise. Ano, noiembrie dan ve, speculația e cu așcara la riscurstan da cavșirebi. Da am isaxna șeit leba. Imit ombrom dolaris cam hareba, ițuevda bune brățurile bebs, schwakwer nepsi. Anu aholili, aia panicur, gomareobas, sabanco sectoric, tam schwili sapinasu motamașevic, bune brivat nervi ulubne, dat stilubne, ragat sagutare, sahsrebis, dacuas. Riti hasiat de voda, aes periodi, zamtris periodi, laris cursis varnisas, capitale gaikca kwernitan. Da, gaikca, zustat im moculobit, ram moculobit a ceronuma bank, magana horciela sa valuto intervencijevi. Practiculat, raskonda adgili, ertim hrif, eronuli bankis prezidenti idzahtarom, čven kategoriulat, cinaam de givart, sa valuto intervencijevis gan horcielevis, da mi orim hrif am intervencijev sa horcielev. Da, no, ori urtiert sap iris piro, urtiert gamum ritzhavi, mesijevi midioda, tlianat musahleoba, și da maciori sa pinaso sectorși. Biznesi da ibna, agarico da raekna, dak arga practiculat ndoba eronuli bankis sitkuisa, misi autoritetisa, da imitomac gahta procesebi umartavi. Meore momenti, razac minda hazi gausua, es aris musahleobis panikis shedegat, comerțul bancă și depozite bis moțulobi zrda. Ano, mosahleobam, adamianebma, tavianti, tanhebi, gada, hurdaves, dolarși, dăți aires bancși. Es tanha, da, hlobit moițaus, exas milion dolars, es arari sahumaro tanha. Exas milioni dolari aris sakmarize uprometi imistuis, rom comerțul bancă ar și ecnat problema. Uțhour valuta și da, lari ase ar varde bodes. Mai și rat o varde pe echla lari. Ce în amaze pasuh saravin ar goazlevs? Eronuli banki dums. Tauroba veridzleva, concretul pasuh, serta de rti da pe revepsidzleva, rom lari da stabil urdeba. Ce în holce liba gamut cot vara udebi. Dacă vilaze obiectul vara udat, mimacinia, isrom, comerțul bankeps moedzonat. Rom hovelgari marketingul igonis diebe bis hovelgari khvetnis gareshe hovelgari aktsiebis gareshe mosakhleobam puli meidana komertsiul bankebshi tu ertkhel gaqra savaluto krizisis aisetma shedegma da gaezardat val pasivebi komertsiul bankebs khom sheileba meore dats gaketdes da barerats darcha mosakhleobas amoipkhikos da tsaigos komertsiulma bankebma Es as es hipoteza araris moklebuli realobas. Ra gvaqt dges kveqanashi. Es arari marto savaluto krizisi. Eronuli banki izaxis rom is aris sakartveloshi finansuri stabilurobis garanti. Nu tu eronuma bankma aritsis rom savaluto krizisi es praktikulat safinanso krizisis nairsakheoba. Da jiutat izahis rom mazoni shavia ra finansur stabilorobaze ik sheileba saubari rodesats praktikulat chota gaaklia da ekonomika tavze daemkhoba sakartvelos ra gamo ra shedegi moitana savaluto krizisma anu laris varnam pirveli da qvelaze mzime shedegi mosakhleobistvis es aris ratkma unda pasebi zrda qovel mizes gareshe რომელმაც პირდაპირ დაარტყა ადამიანების ჯიბეს, მაშინ როდესაც შემოსავლები არის უცვლელი, ხოლო ხარჯები გეზრდება, ეს არის ყოველთვის პრობლემატური. Და პრობლემატური არა მარტო მოსახლეობისათვის, არამედ თვით კომერციული ბანკებისათვის. მოსახლეობის მეტი წილი ვერ იხდის თავის საბანკო ვალდებულებებს, დავალიანებებს.
Da, aramarto is halchi, visat seshia kagebule, dolarshi. Ara, radkma unde imat gaezardat, gada sahtel, bunebrivia. Zime, magram. Magram, visat larshi, gamotanili seshi, matat gaucirdat, imitor mat gaezardat, avienti ujahis rčenis harji. Anu, situația are sakmaut mdzime. Ჩვენ ვერ ხედავთ რომ ვინმე აკეთებდეს რამეს, რამე ნაბიჯს გავდეს იმისთვის რომ სიტუაცია დასტაბილურდეს. Ანუ პრაქტიკულად შეიძლება ითქვას რომ დღევანდელი ლარის კურსის ვარდნა ეს არის წმინდა სპეკულაციური პროცესების შედეგი. Da, ai amași cu ce modave, da, rahat cu argumente, smuhoana, mi-ar fi cropu cu asta cum au zne ligne. Cavut în lip, ce ai am sacit, ce tau cu detaliu, rada ce e hebit, mă gram, uite, ha, ce ne zvârba se telemahure, vrei să atunci, albă, ți-a interesul ich nevaru, este rap irveli și am trăit cu alt, cu alt cartul economic, și tap cartul s-a pitat să bancă sistemul și cu alt, ce se rumnul, valuta asta la arta, în mărte, și are. Am asinat accent în studia Stumari Galtat, snobile academicuse, atunci autentic se lagaze, deci un galop se net, cu atât oria ta si celiți, vezi, orida ormuțta huti gahta lari, da, ძალიან საინტერესო ისტორიული ფაქტი ამოვიდა ჩვენს ფეხსიერებაში. Მაშინაც სავალუტო ფონდის რეკომენდაცია იყო, რომ ინტერვენცია ეროვნულ ბანკს არ უნდა განეხორციელებია კატეგორიულად და თქვა ეს ზოგადი და ყველაფრის მომცველი ძალებში ფრაზები თავისუფალი მოძრაობა, თავისუფალი მიმოქცევა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და მაშინდელმა ხელისუფალმა, აღმასრულებელმა ხელისუფლებამ პარლამენტთან ერთად არ დათმო ეს, არ დაუჯერა და რაღაც ორი კვირის თავზე 2.45 ჩამოვიდა რაღაც ორის ბარგლებში. Ასე რომ ამით ბატონ ავთანდილთან ერთად გავაკეთეთ მინიშნება იმაზე, რომ ყოველთვის ასე ვთქვათ, ცალსახად დაჯერება ამა თუ იმ ტიპის რეკომენდაციისა, თუნდაც ის სავალუტო ფონდის მომდინარეობდეს, ყოველთვის ბრმად მისაღები არ არის და გავიხსენე იმ გადაცემაშიც და ახლაც მინდა გავიხსენო, კაბატოლია, თქვენ ციყავთ ერთ-ერთი პირველი მკვლევართაგანი, როცა თქვით, რომ თლად ასე ცალსახად უდაუჯერთ მხარს ამ რეკომენდაციას და თქვენ უფრო მეტიც, უფრო მწვავეთაც დააყენეთ საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ რეალურად არსებობს თუ არა ის რეზერვო ფონდი, რომელიც დეკლარირებულია 2.6 მილიარდის ბარგლებში და თქვენ ასევე სამართლიანად ეჭვისქვეშას დააყენეთ და ესეც უნდა ვთქვათ ღიად, რომ ბევრმა ჩვენმა კოლეგამ, მეგობარმა, ვინც ამ სფეროში ანგაჟირებული არ არის, არამედ პატიოსანი და პასუხისმგებლიანი მკვლევარია, ამაში დაგვიჭერეს მხარი. ეს უფრო შეხსენებისათვის და კიდე იმისათვის, რომ როდესაც რაიმე დაავადება ხდება, მაშინ ექიმები, ესეც თქვენ საუბარში გავაკეთეთ, მე მგონი ასე მიიჩნევა, რომ მოიწვევენ ხოლმე კონსილიუმს და სხვა სხვა მიმართულების ადამიანები თან ხდებიან კურნალობის სცენარზე, სქემაზე, როგორც მედიცინაში იტყვიან და მერე მიმდინარეობს პროცესი. Da, ერთიც ცუდად გამოგვივიდა წინასწარმეტყველებასავით მაშინ ჩვენ რო ჩვენ ვთქვით რომ არა ჯანმრთელი არ არის ლარი, მას ვირუსი აქვს შეყრილი, ესეც ახსოვს საზოგადოებას და ისიც ავთქვით რომ ახლა ჯობია დროზე მკურნალობა ვირუსს საწინააღმდეგო მოკვე ჩატარება პროცედურების, აი ახლა სამწუხაროდ ეს ვირუსი უკვე ქრონიკულ სტადიაში გადადის და აქვე უნდა ვთქვათ ისიც რომ აი დღეს კალოტოლი ამდენი ხნის მერე პირველად განხორციელდა ინტერვენცია 40 მილიონი ლარის ბარგლებში ეროვნული ბანკის მიერ. აი თქვენი და ბევრი თქვენი ოგი მოწაფისაც კი, რომელიც თქვენს კვლევებზე არის გაზრდილი და ნაშრომებზე ახალგაზრდა მოსხედველობაში მეც მიწევს ურთიერთობა ამ ადამიანებთან, ახალგაზრდა თაობასთან და ისინიც ამას იმეორებდნენ, რატო არ უჯერებენ უპროსთაობას ჩვენს პროფესორას, ნუ აი პირველი ნაბიჯი. Ai როგორ ფიქრობ, დავაკავშიროთ ერთმანეთს, ის დავირუსებული რო იყო, მართლა ჩანდა, ჯობდა მაშინ ბრავალი ღონისძიების გატარება, მოვედით აქამდე. Აი ამით დავეწყოთ და მერე მოუბრუნდებით ქალბატონია თეზას, რომელიც ეს მაინც შეგვიძლია ალალა თქვათ, რომ ალბათ ეს სტუდია იყო პირველი, რომელმაც თქვა, რომ ცალ-ცალკე უეძებთ ბრალეულობას რომელიმე ერთ ინსტიტუციას, არამედ ერთ ტრიანობაში დავინახოთ და აი ტერმინის სინქრონული მუშაობაც კი გამოვიყენეთ, მაშინ ეს იყო საჭირო. აი ამ თემას კიდე ცალკე მოუბრუნდეთ.
Tkueni magaliti praktikulat ikamde sheileba iknes interpretirebuli rom mainz mivdivart profesional profesionalizmamde da profesional kadrebamde. Ai es tkuen kargat axsenet konsiliumi. Საერთაშორისო სავალუტო ფონდი, რომელიც პერიოდულად მოდის ხოლმე საქართველოში და იძლევა ბრძნულ რეკომენდაციებს, აი ამ სავალუტო კრიზის დროს ჩამოვიდა ერთი კვირით, ხელი მოუცაცუნა მხარზე ეროვნულ ბანკს, ყოჩა ყველაფერს კარგად აკეთებ და აორთქლდა. Practiculat. Bodi sute, ai să-ți galmar tot ca tot. Ia, mere da cu pindarul ceamul aprilșio, da, afla am ceamul mai și. Dar atunci mai și ceamul, da, de băi, fix situația. Nu, albăt informația mizde. Informația rogurța să te mizde, magram. Practiculat, tavroba, dar eronul banki, dar ce au patronat? Rode să ce ovel tu sistematurat, vihat să spir și ureb, dar scui să ce web situalist cineb. Gek argeba, unari rom sa cutari unari camo i mușao, șenit, gadat scotile bebi, sori gadat scotile bebi, de miro e gadat scotile bebi. Memes mis rom, ministroba, gindat, esari politicuri tanam de boba. Magram, politicuri თანამდებობა არ ნიშნავს ყველაფრის ცოდნას. Ყველაფრის მცოდნე არიან სპეციალისტები საქართველოში მრავლად. Მოიწვიეთ, შეეკითხეთ, მოაწყვეთ მართლაც კონსილიუმი. Ეგებ მოისმინოთ ისეთი აზრი, მე ახლა მინისტრებს მიმართავ, მოისმინოთ ისეთი აზრი, რომელიც გამოგადგებათ მუშაობაში თქვენს და გამოადგება საქართველოს. Სამწუხაროდ ისე ჩამოყალიბდა ტრადიციულად, რომ ნებისმიერი გადადგმული ნაბიჯი არასდროს არ არის ხოლმე გაანალიზებული რა შედეგს მოიტანს. Ერთითვის მერე, ერთი წლის მერე, ან კიდეც ხუთი წლის მერე, ისე მიიღება გადაწყვეტილებები. 2009 წლიდან ეროვნული ბანკი ახორციელებს ინტერვენციებს. Მინდა გითხრათ, საკმაოდ წარმატებულად, მართალია პერიოდულად გაურბოდა ხოლმე რა ლარი, მაგრამ ყოველთვის ახერხებდა, რომ რაღაცა კორიდორის ჩარჩოების ფარგლებში მაინც დაეკავა ეს ლარი. Რა მოხდა შარშან ნოემბერში? Რატომ აიღო უცებ ხელი ეროვნულმა ბანკმა სავალუტო ინტერვენციებზე და ლარის კურსის მხარდაჭერაზე? Იმიტომ ხომ არა, რომ დაინახა, რომ სხვა ქვეყნებმა დახარჯეს საკმაოდ დიდი ოდენობის თანხები თავიანთი ვალუტების გასამყარებლად? Თვითონ კიდე შეეშინდა, იმიტომ რომ ამდენი რეზერვები ხელთ ნამდვილად არ აქვს. Ანუ რო დაეწყო რეზერვების ხარჯვა, პრინციპში ამოხარჯავდა რაც აქვს ფინანსები დაბანდებული სხვა ცენტრალურ ბანკებში და რაც კიდე ქაღალდებში არის დაბანდებული ფასიანში, ის პრაქტიკულად მას აღარ ეკუთვნის და ამოღების უნარიც არ აქვს. Ანუ პრობლემა შეიქმნა ძალიან სერიოზული მართვაში. Ეს ერთი მომენტი ბატონოთარ და მეორე მომენტი, რომელსაც აუცილებლად მინდა ხაზი გაუსვა და ეს ის დაკავშირებულია ცოდნასთან და უცოდინარობასთან. Ის რომ ეროვნულმა ბანკმა კომერციულ ბანკებს მოუწყო რაღაცა პატარა, ასე ვთქვათ, საჩურჩულო ადგილი ბლუმბერგის პლატფორმის მსგავსი, ეს არ არის სწორი გადაწყვეტილება. Პრაქტიკულად მან დახურა მთლიანად ლარის კურსის ფორმირების პროცესი საქართველოში. Vin იღებს მონ, აი ჩვენ არც ვიცით რა ხელშეკრულება აქვს დადებული ეროვნულ ბანკს ბლუმბერგთან. Მე მხოლოდ შემიძლია ჭორის დონეზე მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ ეროვნული ბანკი იხდის წლიურ გადასახადს ბლუმბერგის სისტემაში, ანუ პრაქტიკულად კომერციულ ბანკებს უხდის რაღაც საქმიანობის საფასურს, მათივე პრობლემების გადაწყვეტის საფასურს. Ისიც ვთქვათ ჭორის დონეზე ვერ დაგიდასტურებ დოკუმენტალურად, გამიგია რომ იქ არ შეუძლია მონაწილეობა მიიღოს ბანკმა, რომლის დღიური ბრუნვა ნაკლები არის 3 მილიონ ლარზე ან დოლარზე. Ანუ პრაქტიკულად იქ 2-3 ბანკი თუ ვაჭრობს. Გამოდის რომ საქართველოში ლარის კურს აყალიბებს 2 ბანკი. Და ეს ეროვნულ ბანკს მიაჩნია ნორმალურ მოვლენად. გაბატონია, ის რომ იყოს ეგეთ კომერციული ურთიერთობები სხვა სტრუქტურებთან, გასაკვირი ამაში აპირი არ არის, იმიტომ ისიც ბიზნეს სტრუქტურაა და კომერციული ბანკის ასევე ბიზნეს სტრუქტურაა, ეს კიდე კაპიტალის თავისი ბუნებაა, ახლა არ დამიწყოს იმდენ ამას, რაღაც პატრიოტობა უნდა, რაღაც რელიგიურ თუ სქესობრივ თუ ნაციონალური ინტერესებია, კაპიტალს ეს არ გააჩნია და ეს მაინც კი გაასწავლა კაცობრიობას
Barcna, da, tavisi, tavisi capital. Ești se, nahevrat humrobit, mara, robot, ambot, hobe, eset humroba, sadas, nahevrat zemedin, am dat si martle. Cavadolie, ai aha, aset pe robepsi, roca categorie, ai aha, si giuti tu ambot, profesorat, RTT instituția, Romului Banc, arame, armi martau, intervenția, Andros, izrdeba, refinansire pe mecanism, am mecanism, gamu, haineba. Pe un alt coagul spela, tra. Zalean didinați, cleoare pe asta, martla damu, când e bel, tau spali, experte pe asta. Am zalean jansal, vas, torșe pe asta, vas, azleven, intu asta, e sari, dama te veti factorii scacena, pe gazliere ba, vim din are procese pe asta, am ze dums, is pare, is oficiozi, robim, vas, am ze riatul dat kvas, me armes pe asta, cavatolia, riatul am bubam, Arabi sat kenat da gul sat kenat metadre khvertva daguparos ase damokidebulebis gan magra sadari parlamenti tavisi komitetebit tavisi parlamentis tsevrebit mati ravits ragats rcheulebit tu konsultantebit sadari sabchoebi amasulebes khelisulebas shekni sadas isev titon ministrebi arian tsirita da erdeigive khalki ari egre tsodebuli ekspertebis Ai ceva ce vreau să-mi spun, dar să se ducă atât de ușor, atât de patar la studii și da, la paracom, da, și se uime ore, brutal, am pe ori gata pe pachet, ca să vă tot vorbim. Am dilatat, e social, se lepsa, se lepsa, hoba, am acum ore, se lepsa, rom, acedem pe ori, alat simartle ismis. Magra, e scomara pe sarnișna, sluța, ceansa, e azri, kmedeba și argata, da, aramă kmedeba, nu știu de ce procesi. Armii de sisero cu sasurul de saciru. Ai dame ca și e taha, e steza. Ara, argava câte intervenție, argava câte refinanțare, baza, vigi utet, vigi utet, isi argava analize, trat, ori stui cirdeba, ega. Aha, armii tras, vin nevra, banca, liquidul obis problema, ori aha, irueli problema, ce ne vosahle obis toate, pe ambup socialul plan și tugnebau. Sota moride, bitvagram, și engul, auzile, blaciun, reise, tahal, terminat, cergeu, bitvagram, bitvagram, se gahma ure, buțara, rămâne, ne tuităm mașini, șiratul la paracu, inflații, se rămâne, se scarbă, uțel, auzile, blaciun, se bitvagram, sau bris logica, zirpasul, telema ure, bilom, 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 Nu, refinansire viseșchi. E oficial urat, eronul bankii ați xadepsrom. Viseșchi are să uțile băli comerțiul bankii să liquidobis, xarde să cerat. Tumtă, însăt mîndă kit xadrom. Comerțiul bankii bisec moți armate bieti gane benam viseșchips. Imistui srom, itamashon, birjabze, muachtinon, savalut o speculație bim. Da, miigun damate bieti șemo savale. Da, tu eronule banki, martlac, azlevs, komerciul bankebs, refinansirebis sesghs, mati liquidobis problemebis, mosaguareblad, ese igi chven gveghupeba sabanko sektori. Tu aseti problemebi gaachnia komerciul bankebs da eronule banki gvimalavs amas. Ese igi gamodis rom chveni anabrebi sapsesko shari. Ratkma unda, ratkma unda. Mi-a gîtrat, rom refinansire bistanhebe economica și arhuteba. Isini, uceb, convertirteba, imușaveben, da, brundebien, eronul bankshi. Anu, mat, muact, pholot, șemusavali, comerciuli, banke bisatuis. Dat kma imisa, nu, ce mi poziția asetia, rom, refinansire bisesche bisgamo, varde balaris cursi, mi-ar mi macinia marte bulat. Vinaidan refinansirebis sesxi ar zrdis pulis masas sakartveloshi. Ra sheidzleba ro gaketdes imistvis rom nu dges ara, magram khval perspektivisatvis mains rom ai ar dadges asti situatsia da lari ase strafat da mqesierat ar gapuchdes. Autsilebeli aris qovel mizes gareshe kveqnis ekonomikis dolarizatsiis shemtsireba. Ехла ям савалюто кризис შედეგა დოლარიზაცია გაიზარდა პრაქტიკულად 70%-ამდე 60-დან 10%. 62 იყო თუ არ შედეგა. 60 იყო რო დაიწყო ნოემბერში. ეს დასაწყისი იყო 72 როგორც მახსოვს. ნოემბერში იყო 60. Და მე რე თანდათანობით გახდა 72.5 და მიაღწია პრაქტიკულად 60-ს. აუცილებელი არის რომ ლარი იყოს გადახდის
ერთადერთი კანონიერი საშუალება საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, როგორც ეს წერია ყველა კანონში, რომელიც ეხება ლარს. Ეს არის აუცილებელი. ლარს უნდა გააჩნდეს შესაბამისი ავტორიტეტი. Მოსახლეობას არ უნდა ჰქონდეს იმის სურვილი, რომ შეინახოს უცხოური ვალუტა. Ლარს უნდა ჰქონდეს დაგროვების ფუნქცია. Практикулат ჩვენთან საქართველოში ლარს აქვს მხოლოდ გადახდის ფუნქცია ფულის ხუთი ფუნქციიდან კლასიკური ფუნქციიდან ხო ერთადერთი გადახდის ფუნქცია და ისიც არა მთელ ტერიტორიაზე და არა ყველა ეკონომიკურ სფეროში აი ეს თუ ჩვენ შევძლებთ დედოლარიზაციას ჩვენი ეკონომიკის სავალუტო კრიზისების საფრთხე მნიშვნელოვნად დაიწევს Da, როგორც ხედავ, ამას ჯერჯერობით განხორციელება არ უწერია, იმიტომ რომ საერთო აზრი ისეთია, რომ მეტი უცხოური ვალუტა უნდა შემოვიდეს ქვეყანაში და ამითი ეშველება ლარს. Არ ეშველება. Არ ეშველება, ვინაიდან ეხლანდელი ვარდნა უცხოური ვალუტის მასასთან არ არის დაკავშირებული. გეთახმებით. Გაბატონო, ლია, ბევრ ქვეყანაში თქვა, რომ ძალაც გაერთიანებებშია, მაგალითად ევროკავშირი. Tu, tu aker alzați, dar nu-i medicul acela s-a rupt, ce gaute vite, vreo ca și risteuri, mașini, tam ai și ca se vede insuleba. Naționalul valuta, rucul ce azi, plata se aric nepade, dai cum de bare bit, im ți-ar nu napis, tam ai și ca se smagra. Aha, rucul ce tu ai, arce chitrovar, arce achet. Ismail scargat unda, vesmode, scoela, smeutel, s-a zugat de basmimar, tauro, lari mit, ok, am aseronului valuta, rămân cu tv funcții, smat are vel metnac, le vezi, le are tratmeu, da magra. Ca atunci n-ați să-i mai sunt de aici. Eha, ai cum, arun da amas, didi filosofo sau va roi cu ea, ho, head out, ara, ce ale mohmare, bi sagne, bi za zirta, sursa, ti za rahat, ci care se practicul lari, armușeau. Ne bi smir, schwa, sakmia, nu pași, Faptul că ați sazon câteva dolari. Mi-tu mătes, ai ahlat, schide ucro, da, cum zim, da, e să tu în ciprit, niște au să s-au zdat practicul de zalea magalia, în gande unili, am putea să tu cot, pazre dan, ce ne erau unili valuta, te ai să-ți da debitat, vere în aerat, eu ce ai tu. Aha, capătă în lia. Tu când ai zevit, avem mețotisin, zanet, te cam uite, ne-ți situa hipoteza. Be uzarmazar patrucem, adamianem, srumnevi, tajor, ce a fost aria, crea categoriul, vedea, că ți-a cacat gambui, crede. Ipoteza, aria se tiro, uhat, a fost aia, a fost aia, că ne a zrebitat, a cacat, magra. Hom, cu asta zic, argi, sașu aleba, amali, bote, a se cu atimisru, tu erti alta sari, dar me ore baltas, am procesul, gansa, ce ore bari, cu asta story, da, kmediti mecanism, milion zis, apropire puli, cu asta cu hanești. Eha, am cutit ce au făcut ca autorii. Ce an, etertati, șehot ristros, ustat, intrez da im tvar, rogor, cicna, s-a zugat de baier sa imasro, parlamentist, comitet, ma, boicuia, finanța ministrii, economic ministri, pe aeronul, banca smart, valida, at vasa, tia, de ce obaie hotă, ce an, ai am ponze, conda, sau bari, ce an, stuirva, stele, ma, urebel, tanda, Icați, mai cargat masos, rabde din mașină, este mașina zga mult cuită, mai cargat masos, asta e tiramis, vagalitat. Inflația de la Maracom, da, finanța ministri, da, tunda, eronului bancis prezidenti, tot economicis ministri, la Maracom, da, privatize baze, da, am văzut că s-a tuvat, alba tamas gau credit, alba timas gau credit, da, is obiecte, viahla țari, ce o să fie sere mașina, ca și doze chiar, este tot obiecte, sau baria, vinci, au asaflut, aha, ic. Este. E zara nici o tematică, mă grăbim, bro, șef se ne bisa, pisro, Adam Iane bi amas, hedaudne, ho? Da, ai, mačori, ce e hedaudne, tro, e splat, da, la gebunda, gegma zombieri, sakme, arih. Ai ahlac, amis mereț, kavatolia, ai metu gamu, ce am itharit, tu e gina hiat, asta e tip ce oba sa amistosi, am as plebele, hedis, plebis, bangis, da, parlamentisa, te gamu, ce am. Mi-ar vina chiar. Ai ce este ele, m-am urebel să țarul la haos, am zgaus și iar aferi, am mai și ies acu ca vătălie. Am uit-o, ai am mecanism. Romnis recomandația să ce am eterit în vizile audit, trebuie ca în hurție pe lui. Ai trebuie stili ca lui chitre, asta te ramda, este are ce am ținut, roit cu ea. Da, ro, business asociații, prezidente, cam uite, da, câte zgans hade. Rom are are coordonare bune, mușa obaio, am făcut pepșorișo, că amitom ești un business guazianeps.
Harmi da guarebi da sahele bit vartu tsvirpasebu prezidentu am asociatsiis da misvat miso tsevrebu. Kide kargi ro tken es akhla tkit. Chven amas adre geugnebulis, mara. Tken rats ar gitkvat, imas akhla kide ertkhl kagimeorot. Sadari sabanko asociatsiis khma. Misi khma rato aris mis. Tu mas gonia ro da ik dasakvebu zal chemtsi zalian ber sabatio tsemulo adamians. Tu gonia tro es mat biznesats ar da artqam sabolo jamshi. Da argautul este că naclat găgete, tai xutiu de tot cei singăgete, tamaze absoluturat. Minișne ba, un drogor tu mi-ți aflu, un inteligent cuvia. Minișne bizdoneze recomandații da, colgari mucalis da categorii bizgarișe magret. Eșcompacti, ara. Ai, amit resit cum am îndată să bolojams. Samțu xarot, calbatonul lea. Gonis depicit da, că am puri azronul bizdet picit tank era guacșacme, cu ganaș. Sacartuluș. Tundați s-o rogoșele, ba martulic, ne-s procese, eronul lui Valutis, simcarisa. Cam o țile, ba, am cocana și deus, ho. Bă, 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 de gaviu se nu. Vii ca vii tu ara, ai martla campion de pe post-socialistul Sivceși, o să lari și mă uit, da, titcuis, cutiți în zgamă, ba și haidazem hari, eronul lui Valuta gaftat, am Sivceși. Amazul, uscoile pe dai, uscoile pe care le pe cartul e un om cu goni, ar să văd dai, e un izbice, e un cace, e un motiv, e un scot, romul e un proces smart, e un jacobit, e un jawa, e un lebit, asișe, ai urtier atmosfera ta ugarget. Ce mi s-a zrit, ca vădă uliada, coordinere ba, imistrisari, kide saciro, da misi saputul uliari, ertmaiet sunt dobit unde am oprot, ertmaiet ce arunda da vina hot meto, ok, teri, mai insta, pogodam hot și avida tetri pere. Ai ahlas asa situația. Ai ca vădă uliada, tu când vei tarți mâna bulivar, tu da me tahme, vei tama și magra, ai tkani situația, vei tasta. Ara var martali imașiro, Dres ambos, business asociație amaze, rahat comentarii, es asociație sabago dums, cu atam sa cuvelta asociație, romeli sa cuvelta didi organizația, am de mi-atas becar mi-a saiert tiener, isi ni saiert tot masare, zilim smog cu ane, ac sa la paracote, isi nahavar nahamiki bun, mogi bun, vert cu amain, sro, rașe e husac. Ai, es ara ris asociat de bis dava de vas, bolo bolo mai zda mai scuri unda uart ca atke de upro dit sa sa si shoe de romelis am proces va shele va mugit anoz. Aia as am putrit ce uhetot ca va toli. Torea ha arts cu anxalia, tam sa cristu sa arts me, si am un ce milia scoara la ce vi va ke tot, bolo bolo carge ce gnit sa uchit hot macra u gela, tu ne rui lob da, cu ebi tamas va sa shoe spirda pe reter si da ara da la gebul da uart cu televizie. Ra ce e heva, scoada scoada. Sahis asociațiilor. Ise nimit o mare anșe cnilirom, tavianti dambuț nevlebis de interese biscam tare blebis uplebe bi daic sunt ho. Mati muț o de vararis, cu egnis probleme biscadă cueta, rogur ca seti. Da, rodesați gheba situație, rodesați romeligața asociație, o să stau, le simt tauroba, tauroba, alba, tu mă ce apicrtes. Da, picrtes, rat o hteva ase. Pașe, zalea, ca arbitru. Tauroba, ar și el, mă, pe la periță. Gonieri gadacuetileba modis mraval variantuli, gadarchevis, shedegat. Im variantebshi sheleba igos kargi, sheleba igos tsudi, misaghebi, miughebeli, qvelaperi aris saciro. Imistvis rom gamoikvetos erti mnishnolovani idea, romlis realizeba ikneba qvelaze optimaluri kveqnis ekonomikisatvis. Ai es aklia dges chven khelisuflebas, mtavrobas, erovnul banks da parlaments. Ano expertebis, nazrevis, gadaharshva, da ikidan racionaluri martsvalis amogheba, ase ar aris batnotar. Zalian seriozul problemas vadgevart.
სამწუხაროდ საქართველოში ისე ჩამოყალიბდა, რომ ნებისმიერი აზრი შეიძლება ის მიუღებელი იყოს საზოგადოებისთვის და უცებ იწვევს რაღაცა ნეგატიურ რეაქციას ისე იმის გარეშე, რომ ჩაუღრმავდე. Რაზე არის საუბარი? გაერკვე, თუ არ ახარ სპეციალისტი თავი შეიკავე მსჯელობის ახან, თუ ხარ არგუმენტი მოიყვანე, ხო? Da, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ხელისუფლებისათვის. Ხელისუფლებამ რატომღაც უარი თქვა ექსპერტული საბჭოების მუშაობაზე. Არა და ექსპერტებს მართლაც შეუძლია ბევრი რაღაცა რაციონალური ურჩიონ ხელისუფლება. Ეხლა მე დარწმუნებული ვარ, რომ არც ერთი ეკონომიკური გუნდის მინისტრი ნამდვილად არ არის უცოდინარი და ვერ მიხვდეს აზრი, ხო, ვერ მიხვდეს რაღაცა აზრი, თქვა გონიერია თუ არ არის გონიერი. Მაგრამ შეიძლება მათ რაღაც სხვა კიდე ამოძრავებთ, ხო? Მაგათ შეიძლება სულ სხვანაირი ხედვა აქვთ, რომ აი თქვა ექსპერტის მიერ მოწოდებული აზრი კი კარგია, მაგრამ ამ შემთხვევაში შეიძლება მისი რეალიზება იყოს არაეფექტიანი ან რაღაც ნეგატიურის მომტანი. Არ არის გამორიცხული, მაგრამ აგვიხსენით. გვითხარით თქვენ თავში რა იხარშება. Აი მე უბრალოდ მაინტერესებს, როგორ ღებულობს გადაწყვეტილებას ესა თუ ის მინისტრი თუ სამინისტრო. Მე მინდა და იმიტომ, თუ ამას გააჩნია რაღაც წინასწარ მუშაობა არის ჩატარებული, კვლევა არის გაკეთებული, რაღაცა პროგნოზები არის დადებული, რაღაცა მრავალვარიანტული სცენარი არის გაანგარიშებული. Სამწუხაროდ მე დარწმუნებული ვარ, რომ ამას პრაქტიკულად ადგილი არ აქვს. Აი ისევე როგორც ეროვნული ბანკი გამოაცხადეს, რომ მე არ განვახორციელებ ინტერვენციებს, ეს არის კონტრპროდუქტიული. Ძალიან კარგი სიტყვა იხმარა. Არ არის კონტრპროდუქტიული, როდესაც შენი ძახი არ ვა განვახორციელებ ინტერვენციებს და მე ახორციელებ ამ ინტერვენციებს. Ანუ ეს ცოდნა, პროფესიონალიზმი, სანამ არ იქნება საქართველოს მთავრობის და ეროვნული ბანკის სახელმძღვანელო ძირითადი პოსტულატი, ჩვენ ქვეყანას არ ამგონია, რომ ახლო მომავალში რაღაც პრობლემა. Აი მოდით, ახლა თქვენმა მსჯელობამ გამოთმულია, მე მივიწყა კიდე ერთი ასეთი სცენარისკენ და ახლა მოდი ეს განვიხილოთ. Აი ამ 3-4 თვის განმავლობაში რეალურად რა მივიღეთ? ისევ იმ რაღაც 4 ფაქტორზე ვმუშაობთ, იცით, და ყველაფერი დაალაგდება. Აი პრივატიზება მოხდება, ინვესტიციები შემოვა, გაზაფხულზე ტურიზმი მეტ შემოსავალს მოგვიტანს და ნუ იქნებ ის ფაქტორით გაუმჯობესდეს. ახლა იქ რუსეთში ყარდება რუსული რუბლი ბოლო 10 დღეა და იქნებ გზავნილებიც გაიზარდოს. Მაგრამ ამის ქმედ ქვევით სიღრმეში ვეღარ წავედით. ახლა მე მაგ და ბევრ ჩემს მეგობარს, კოლეგას, თქვენს ვიცი კავატოლია კითხები. მაგალითად, პროგნოზირებული იყო 5% ზრდა ფინანსში და პროდუქტისა, ახლა ვამბობთ 2. ჩემთვის ეს და არავისთვის რეალურად არაფერს არ ნიშნავს. ახლა იქნებ დალოცულო, ვინც ამ თავის დროზე ვიც 5%-იანი ზრდა დააპროგნოზა, რაღაც გაფლებს ხო ეყარებოდა რა, რაღაც სექტორებში რა ხდებოდა. მეცი თქვენ გეცინებათ ახლა და მეც მეცინება, მაგრამ ჩვენ ხო უნდა ვთქვათ ის რაც ღიათა. Აი ახლა რო დაიყვან ამას 2-მდე. Დალოცულო გამოდი და მითხარი, რომ აი ეკონომიკის ამ სექტორში ამ და ამ და ამ მიზეზების გამო ვერ გაიზრდება ფინანსი და პროდუქტი. აი მაგრამ აქ შეიძლება რაღაცით გაიზარდოს, იქ რაღაც შემცირდეს. რაღაც ერთი სხეული კი არის ეს ეკონომიკა მთლიანობაში, მაგრამ ის სექტორებისგან შედგება სხვადასხვა. აი ამის ანალიზი ვინმე ნახა? ან ეკონომიკის და სამინისტროდან, ან ფინანსთა სამინისტროდან, ან სხვაგანო. აი რას ნიშნავს? ხუთის ფიქრობდი, ახლა ჩამოვედი 2-მდე, ისიც თუ გადავლახე კარგი იქნება და რაღაც ეფემერული იქ რაღაც მეზობლებს გაუურტა. კი ბატონო, მითხარით მაშინ. გამიყავით, სად ხდება ეს? ოფლის მეურნეობაში, მრეწველობაში, ტრანსპორტში, რომელ დარგში ხდება ეს, რომ შენ რაც დაგეგმენ, ზრდა ფლენში და პროდუქტისა, ახლა ინციუბზე ვერ გადიხარ, ამას რაღაც თავი მდგენელები ხო აქ არა? აი ეს ანალიზი სად არის გაბატონული? Რომ მეც და ჩემს თანა ადამიანებმა მე გულისხმობ ამ შემთხვევაში როგორც მოქალაქე, ჩვეულებრივი მოქალაქე მე თქვენ და უამრავი ჩვენ მეგობარი, რომ მე დაგიჯეროთ, რომ თქვენი ციფრები რაიმეს ნიშნავს. Ანუ რაიმე გათვლას ემყარება, რამე ცოდნას ემყარება, რამე გამოცდილებას ემყარება, თუ მაინც და მაინც კიდევ ერთხელ გავემეორებ ამას, თქო მეზობელ ქვეყანაში მოხდა ეს, იგი ასე შემწირდა, ამდე ჩემთან აუცილებლად. მოდი მაშინ გამიზომეთ ეს. რამდენად იყავი შენ დამოკიდებული იმ ქვეყანაზე და აი ეს 5% გამიშიფრე ზრდისა. რატო ხდება 3%-ული პუნქტით ვარდა? ანალოგიურია, როცა ვამბობთ ლართამიმართებაში. Просто რა ამბობს?
ხელისუფალ არტა მიმართებაში. Აი, აუცილებლად და დავარეგულირებთ. Კიდე კარგი ერთი რაღაცა გაბედულად ვერ ამბობენ, რაც იბზე დაждდება. Კონდა ეგეთი ორი სპარკლებში იქნებაო და ჩვენ თვითონ ვირუსია. Გრიპს და ვერ იქნება ორი ხო გახსოვთ ხო? Ახსოვთ ჩემს მაყურებელსაც დარწმუნებული ვარ. Amizgan შეიძლება ვიღაცას ძალიან დიდი სიამოვნება არ მივანიჭე, მაგრამ ეგ სულ არ მაგადარდეს მართალი ლოგიკით დავარია რომ ქვეყნისთვის რა იქნება სასიკეთო თუ ახლა პიროვნებები ის ასაკი გავიარეთ ჩვენ რომ ამაზე იყოს აქცენტირებული ჩვენი ბჯელო. Აი ახლა აი არის თუ არა ვალიდური ჩვენგან მოთხოვნა ამისი ქალბატონია რომ თქვა. ისევე როგორც თქვენ სავსებით ნათლად მიანიშნეთ რეფინანსირება შენ თუ გჭირდება ბანკის ლიკვიდობის გამაგრებისას კლა დაუგუბულ ვარ და ეგ არის და მაშინ გამითვალოს ვიღაცამ და ღია თქვას რატო? Rato. Ai, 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 caucet, ai, tu ești un caucet, tu ești analist, bă, divai, și da, se da, se da, tu ești caucet, ia, roza, ai, analizi, ia, sunt niște asurari, bravo, factorul, procesul, moulen, așa, de gheba, am izgândă, hoela, stau, scoate, ce o nebia, cu gaulen, sa sa volu, și de gheba, mi-ar te vaș. Bă, tu ești gaul, gaul, analizat, mă, și de gheba, gheba, gheba. Bă, tu ești un și de producție, orio de situat, tu ești რაც არ უნდა გაიზარდოს თლიანში და პროდუქტი მოსახლეობა ვერ იგრძნობს ამისგან სარგებელს. Ეს კიდე მეორე დიდი პრობლემაა. Აბსოლუტურად გეთანხმებით. ესეც ილუზორული წარმოდგენა, თითქოს 5% რამეს ნიშნავს და თუ და 7. Კი ბატონო, ამაზე მე გავაკეთებ პატარა კომენტარი. თქვენი აზრის მდინარება არ მინდა ახლა ეს დაორგ. გაყევთ ქალბატონი. აბა რა სადმოვა ნახე. თქვენი გონიერი ანალიზით, აბა. Რა არის რა? Მთელი პრობლემა მდგომარეობს თლიანში და პროდუქტის სტრუქტურასა და მის ფორმირებაში. Ანუ რის ხარჯზე იზრდება თლიანში და პროდუქტი. Რა თქმა უნდა, პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის მომსახურების ხარჯზე. საქართველო ეცეთ ხშირება შემოგვედაონ, რომ აი თქვათ განვითარებულ ქვეყნებშიც თლიანში და პროდუქტში მომსახურების წილი დიდია. Განვითარებულმა ქვეყნებმა შექმნეს თავისი სამრეწველო პოტენციალი, რომელიც ქვეყნის მოსახლეობას პრაქტიკულად ამყოფებს საკმაოდ მსუყე მდგომარეობაში, ანუ მათი შემოსავლები ამის გამო არის საკმაოდ მაღალი და მომსახურება ვითარდება, იმიტომ რომ ტექნოლოგიური პროცესები ისე განვითარდა, რომ მრეწველობა, სოფლის მეურნეობას აღარ სჭირდება ბევრი ხალხი და ის გადადის მომსახურების სფეროში. Საქართველოს ეს პოტენციალი არ აქვს შექმნილი. Და მარტო მომსახურება და მინდა გითხრათ, რომ ძირითადად ეს არის საფინანსო სექტორი, ნუ ნაწილობრივ ენერგეტიკა. Მარტო საფინანსო სექტორით მოსახლეობას ვერ აჭმევ, ვერ ასმევ, ვერ მისცემ ღირსეული ცხოვრების საშუალებას. Ანუ სექტორი საფინანსო იბერება. Და ჩემი ამ ბოლოდროინდელი ინიციატივა იმის შესახებ, რომ საფინანსო სექტორი უნდა შედარებით შემცირდეს და ამ ხრივ პირველი გადადგმული ნაბიჯის, რა თქმა უნდა, იქნება დეპოზიტებზე შემოსავლის დაბეგვრის პრობლემა, რომელიც იდგა, თქვენ გახსოვთ. Ია, კალატონია, მე ამას რაღაც შესავალი უნდა გავუკეთო აუცილებლად, იმიტომ რომ ეს უმნიშვნელოვანესი რამ არის მენდოსა ხა ჩემი ძვირფასი ტელემაყურებელი ამ თემის მნიშვნელობას ორ კვირაში, სამ კვირაში დავინახავთ ახლა თქვენ როგორ პლევარი მეცნიერი რა რეკომენდაციას აწერთ ამ საზოგადოებას და არც იმას დავმალავ რომ ეს თქვენ პირველად გააჟღერეთ აი ამ ბოლო პერიოდში როგორც თემა და როგორც ერთ-ერთი ინსტრუმენტარია საითაც უნდა რაც უნდა იქნეს კარგად გამოყენებული და იცით ახლა თქვენ საკმაოდ ბევრ ინფორმაციას ბლოგ სოციალური ქსელებიდან ვარ აქტიური მისი მოყვარებელი და გვარსახელებითაც ვიცი ზოგიერთი რატო დაგიპირისპირდა ზოგიერთმა მხარი დაგიჭირა და აშკარა და ის დამპირისპირებლები ძირითადად მაინც ბანკის თანამშრომლები არიან ხოთი ეგეც თქვა ღია ტექსტით იმიტომ ჩვენ ამ ქვეყანაში ცხოვრობთ ეს გვარსახელები ჩვენთვის ნაცნობია საკმაოდ კარგად ზოგი დადებითად ზოგი შეიძლება არცლად დადებითად ძალიან აი რა ხდება აი დაწვრილებით აუხსენით ჩვენს მაყურებელს, აი პრეისტორიიდან დაწყებული. ვიყენებდით თუ არა ამას, როგორც ქვეყანა და დღეს რატომ არის აუცილებლობა ამის? პრეისტორია არის. ეს ჩემი პირველი თხოვნა არის ჩათვალეთ ასე. კი ბატონო, დიდი მადლობა კითხვისთვის. პრეისტორია არის ძალიან მარტივი. საქართველოში დეპოზიტებზე 100% შემოსავალი იბეგრებოდა, თან იბეგრებოდა 10%-იანი განაკვეთით და ეს ნორმა ამოღებული იქნა
საგადასახადო კოდექსიდან საბანკო კრიზისის გამითარების შემდეგ, ანუ საბანკო კრიზისი დაიწყო 2008 წლის სექტემბერში, აგვისტო-სექტემბერში და 2009 წლიდან ეს ნორმა იქნა გაუქმებული, რატო? Მიზეზი და საბაბი იყო ერთი, რომ მოსახლეობიდან შესულიყო რაც შეიძლება მეტი თანხა გაკოტრებულ კომერციულ ბანკებში და მათი ფინანსური მდგომარეობა მოსახლეობის ფულის ხარჯზე გაუმჯობესებულიყო. Ანუ პრაქტიკულად ხელისუფლებამ მოსახლეობის ხარჯზე გადაწყვიტა ბანკების გადარჩენა და ეს არ არის მნიშვნელოვანი მომენტი, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი არის რომ მთელი ეკონომიკის ხარჯზე გადაწყვიტა ხელისუფლებამ კომერციული ბანკების გადარჩენა. Ანუ პრაქტიკულად დეპოზიტებზე შემოსავლის დაბეგვრის გაუქმებამ გამოიწვია ფულის ამოსრუტვა, როგორც მთლიანად ეკონომიკიდან, სხვა სექტორებიდან, ასევე მოსახლეობიდან. იმიტომაც არის დღეს საქართველოს საბანკო და მათთან ერთად საფინანსო სექტორი გადაბერილი, რომელიც უკვე მზადარი გასასკდომად, გაბერილი ბუშტივით არის, არაპროპორციულად განვითარებული, არ შეიძლება რომ ეკონომიკის სხვა დარგები იყოს ჩამორჩენილი და მხოლოდ ერთი დარგი იყოს ასე აყვავებული და წინ წასული. Ეს არ არის ნორმალური ეკონომიკისათვის ხელშემწყობი პირობა. Საბანკო სექტორი რომ მუშაობდეს ეკონომიკის სხვა სექტორებისათვის, მე ხმას არ ამოვიღებდი. Ის რომ აფინანსებდეს მრეწველობას, აფინანსებდეს სოფლის მეურნეობას, თან აფინანსებდეს დაბალი საპროცენტო განაკვეთით და მშენებლობას აფინანსებდეს, სიტუაცია ჩვენ სხვანაირი გვექნებოდა. Სამწუხაროდ, მთელი საფინანსო სექტორი გადასული არის ან ვალუტით ვაჭრობაზე, ან სასესხო საქმიანობაზე, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ იმპორტს ემსახურება. Პრაქტიკულად ყველაფერი დაწყებული როგორც თვითონ იმპორტიორების დაფინანსებიდან და დამთავრებული სამომხმარებლო სესხებით, რომლებიც ასევე იმპორტის დაფინანსებად შეიძლება ჩაითვალოს. Რა შედეგი შეიძლება მოყვეს იმას, თუ ჩვენ დავაბრუნებთ უკვე არსებულ ნორმას საგადასახადო კოდექსისა და დავბეგრავთ მოსახლეობაზე. Მოსახლეობას მე ვგულისხმობ ფიზიკურ და იურიდიულ პირებს, მათ საპროცენტო შემოსავლებს. Ეფექტი, ფისკალურ ეფექტს მე არ ველოდები დიდს, ნამდვილად არ იქნება დიდი შემოსავალი, მაგრამ ეკონომიკური ეფექტი ნამდვილად ექნება. Იმიტომ რომ ის თანხები, რომლებიც უქმად დევს, აი დაუშვათ იურიდიული პირის უქმად დადებული კომერციულ ბანკებში თანხები, რომელზეც ის იღებს უკვე შემოსავალს, მას თუ შეუმცირებ ამ შემოსავალს, ის იფიქრებს, ეგებ წავიღო და წარმოებიდან მივიღო უფრო მეტი შემოსავალი. Ანუ გამოიტანს თანხებს კომერციული ბანკიდან და მიმართავს თავის ბიზნეს საქმიანობაში. Ჩვენ სულ ვიძახით, რომ არ გვაქვს ინვესტიციები, არ გვყავს ინვესტორები, გვაკლია ყველაფერი ეს ინვესტიციები საქართველოში, არ გვაკლია, ჩვენ ეს პოტენციურად გვაქვს, მაგრამ ვერ ვიყენებთ. კომერციული ბანკების საკრედიტო პორტფელი არის დაახლოებით 12 მილიარდ ლარამდე. ეს არის 70% ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტის და უფრო მეტი არის ვიდრე სახელმწიფო ბიუჯეტი. Რა საფინანსებს ეს ფული? Არაფერს. Იმპორტს, ხო? Იმის მაგვიროთ, რომ დააფინანსოს იმპორტის შემცვლელი წარმოება საქართველოში. Ამიტომ ყველა ის მცდელობა, რაც იქნა გაკეთებული 2009 წლიდან მოყოლებული იმისთვის, რომ საბანკო სექტორი გაბერილიყო უზომოდ, ყველა ეს მცდელობა უნდა იქნას დაბრუნებული თავის საწყის პირვანდელ მდგომარეობაში. Და საბანკო სექტორი უნდა ვითარდებოდეს ზუსტად ისეთივე ტემპებით, როგორც ეკონომიკის სხვა დანარჩენი სექტორი. Მე მესმის, მოსახლეობას უჭირს. Მათ არ ყოფნით შემოსავალი ხელფასიდან ხელფასამდე და კიდევ იმის თქმა, რომ აი ძლივს დავაგროვე ფული, შევიტანე დეპოზიტის სახით და ახლა სახელმწიფომ წამართვას მისი ნაწილი, ეს არის მძიმე, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიურად მძიმე. Მაგრამ თუ ხელისუფლება აუხსნის ამ ადამიანებს, რომ შენ 2, 3, 4 წლის შემდეგ ბევრად უფრო მეტი შემოსავალი გექნება, ვიდრე ეხლა კარგავ აი ამ დეპოზიტებზე საპროცენტო განაკვეთს, მე მგონი ყველა დათანხმდება. Მე ყველას აზრს ვცემ, პატივს, და აზრთა სხვადასხვაობაში არის მთელი ეშხი ამ მეცნიერული აზროვნების და მეცნიერული გადაწყვეტილებების. Მაგრამ სახელისუფლებო გადაწყვეტილება არის სხვა.
imistuis rom ai tvat amas cina da amerika ertma jurnalistmam kitkha ai dagrovebiti anabrebi ro ario isinits unda daibegroso ragats problemebi atsuxebs es ari mis jelobis sagani ik dagrovebiti ik ragats srulslovani ik araks mishnoloba qvelaperze sheileba mis jeloba da optimaluri gadatsqvetilebis migeba magram საქართველო საფინანსო სექტორი თანდათანობით უნდა მიუახლოვდეს ცივილიზებული ქვეყნების საფინანსო სექტორის საქმიანობის პრაქტიკას, რისთვის მოვაწერეთ ჩვენ ხელი ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას, ხო? პირველ რიგში იმისთვის, რომ ჩვენი კანონმდებლობა იყოს ჰარმონიზებული ევროკავშირის ქვეყნებთან. Როგორც ევროკავშირში არის ცივილიზებული საბანკო პრაქტიკა, ასევე საქართველოშიც უნდა იყოს. Da, es mi-machni auzirebla, gazeketebla, arahual zeg, magram, es samșilo sagani, es mosapikrebeli sagetria, da, izrom, sabanko sectori unde șemcirdes, moțulobit, amași, amascali argaua. Cautam le, be, didi maloba minda, githatru, aiseti, sruligal marteba, presa și tu, arăce ca gamut cu tezazri, magram, teleecran, da, pierda, ce ni specificul urma urebeli, ce ni incitam și să hem, ce gusmenin, profesional, pot ia se bucată, argiaro, matve la para, ke bitam, dar zvone bulior, cautam le, da, am zgavah să ne, ce în surpas, tele ma urebeli, გარკვეული პერიოდის მერე რომ ეს თემა კიდე უფრო ხელსასახები და თვალსაჩინოდ ადვილად დასანახი იქნება ჩვენ ახლა რასაც ვამბობთ ანუ გარკვეული თვითონ საბანკო სექტორის რეგულირებაზე და იმ მეთოდების გამოყენებაზე რაც არის ცივილური სამყაროსთვის დამახასიათებელი. Მე არასოდეს არ ვიზიარებდი ისეთ ასხს რომ რაიმე ინსტიტუცია რაიმე ინსტიტუციისათვის მიგვენიჭებია გამორჩეული ადგილი და ასეთი ლიტერატურული ისინი როგესმის თენსები ბანკი ხერხემალია ეკონომიკის და ამიტომ ის ხელშეუხებელი იყოს თორემ ეს სხვანაირად იცით რა ძვირფასები ეგ ველური კაპიტალიზმის დროის ფილოსოფიებია და თქვენ დღეს ამ ძვირფასებს ვერავის ვერ მოატყუებთ უკვე ადამიანები არ ტყუდებიან იმიტომ რომ არ გაწუხებთ კაცო ხმები არ მოგდით რომ ბანკები კი არა მევახშეები არიან და რაუქნეს საზოგადოებას და ის რომ პრობლემური სესხები კატასტროფულად იზრდება და კატასტროფულად იზრდება იმ ადამიანების რაოდენობა რომლებიც ვერ იცხოვრებენ ხვალდასეკს საუბარი არ არის რომ ისინი მცირე მეწარმეები გახდნენ და საშუალო ფერა ჩამოაყალიბდნენ და სხვადასხვა მე დიდი ხანია ქაბატონ ლია ვამბობ როგორც მართლა ჩვეულებრივი ქართველი კაცი რომელმაც თუ შეიძლება ხარ რიგით ტოპი ვატელზე ერთი ორი წიგნით მეტი მქონდა საკითხული და ვგრძნობდე იმას რას ნიშნავს რომ ნახევარი ადამიანი არის ბანკის მიერ ყოფილი თავ გაყოფილი და აბა გაუყიდიან არ გაუყიდიან გამოასახლები რა ჯადა ხალხო აი ამ ხალხმა უნდა შეგიხნათ თქვენ ის რომელსაც საშუალო ფენა ჰქვია და რომელიც საფუძველი არის დემოკრატიის ერთი პირით ვიძახოთ დემოკრატია ვაშენოთ და მეორე პირით აი ამის შემკლელი ადამიანები რო ყავს ამ სიტუაციაში ამაზე ხმას არ ვიღებ მაინც და მაინც მიტინგები და დემონსტრაციები უნდა ვატაროს ხალხმა რომ ვიღაცა წამოწდეს რომ ამ ტრიბუნიდან ნათქვამი მეც და ჩემს მეგობრებს ბევრჯერ რა უბედურება გჭირს იმისთან რომ არ შეიძლება შეიქმნას რაღაც კვალიფიციური ჯგუფი ადამიანებისა, რომელთაც ექნებათ ნდობის მანდატი, გაიგონის ინფორმაცია, რომელსაც წარმოადგენს საბანკო საიდუმლოებას და გასაგებია ეს ჩემი და რაღაც რეცეპტურა დაიდოს. გაბატონ ლია, ჩემი ღრმა წმენით, ვერც ერთი ბანკირი, ფინანსისტი, ეკონომისტი დღეს, თქვათ აი ამ თუნდაც იპოთეკარებთან დაკავშირებულ პრობლემის რეალურ რეცეპტს დადებს. რატო? ინფორმაციის ნაკლებობის გამო ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ ზოგადი პროპორციები დავინახოთ, აი ჩვეულებრივ კლევარებმა რა თვითონ ვისგან არის წარმოშობილი ეს რანაირად ეს არის საბანკო საიდუმლოება და ინფორმაციას არავინ არ მოგცემს ხო მაგრამ ხო შეიძლება თუ თავდაცვაში არის ნდობი ჯგუფის შექმნა შექმენი ძვირფასო პარლამენტარებო ნდობი ჯგუფი შეიყვანეთ ერთი 10 წესიერი კაცი და